როგორი ფორმით ვლაპარაკობ? ცუდი. როგორი? ანუ მიმართვის ფორმები გერევა ხოლმე ერთმანეთში რა. მაგალითად? აი მაგალითად, ანუ ადამიანს რო უნდა უთხრა, რა ყავას გამიკეთებ? ყავა გამიკეთებ. ანუ თითქოს მე ვალდებული ვარ, ანუ მე მაგისთვის დავიბადე, რომ ყავა გავაკეთო შენთვის, ან გავე ტელეფონი შეგიერთო, ანუ თავად ვიცი რომ ამას არ გულისხმობ, რომ ანუ ეგრე არ იძახი, მაგრამ უბრალოდ სხვანაირად არ შეგიძლია რომ თქვა, ანუ ეგ პროსტო ყავა გააკეთებ. მერე ხო გვისწავლე ეხა ხო გამომივიდა. ხო, მერე ვასწავლე, რომ მეთქი ანუ ესე უნდა თქვა, თქო და კაი თქო და როგორ იძახის ისეთ? ყავა გამიკეთე? ანუ ეგ ვერ ვასწავლე, რომ ანუ ყავას გამიკეთებ? ანუ ი ებ, ყავა გამიკეთე? თან მიყრავს რომ სწორად. არა, არ ამბობ. იაფი ავიაბილეთები. avia.ge.